საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 4 ივლისს წმინდა დიდმოწამე მეფეების, არჩილისა და ლუარსაბის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით თიანეთისა და ფშავ-ხევსურეთის ეპარქიაში მდებარე წმინდა მეფე არჩილის სახელობის მონასტერში სადღესასწაულო საღვთო ლიტურგია ეპარქიის მღვდელმთავარმა, ეპისკოპოსმა მიქაელმა აღავლინა. Სწორედ ამ უძველეს ტაძარში განისვენებს ჭეშმარიტის არწმუნოებისთვის წამებული პირველი მეფე არჩილი. ქართლის ცხოვრების მიხედვით მერვე საუკუნეში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახელზე აგებული ეს ეკლესია თავად მეფე არჩილს აუგია. მისი მოწამეობრივი აღსასრულის შემდეგ კი დედოფალს წმინდა მეფის ნეშტი იქვე დაუკრძალავს. ბოლო რამდენიმე წელია, რაც ამ ადგილას ღვთისმსახურება აღდგა და წმინდა მეფის საფლავსაც გაცილებით მეტი მომლოცველი სტუმრობს. წირვაზე როგორც ადგილობრივი, ასევე სხვადასხვა ეპარქიიდან ჩამოსული მრევლი შეიკრიბა. საღვთო ლიტურგიის დასრულების შემდეგ ეპისკოპოსმა მიქაელმა ტაძარში შეკრებილნი დალოცა და მათ ქადაგებით მიმართა. ყველას მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ჩვენ ვზეიმობთ, ხარობს ყოველი სულდგმული, ხარობს ზეცა ცათა სასუფეველი და ხარობ ჩვენ, ვინც შეუდექით ქრისტეს, ვინც ქრისტე ღმერთის მიმდევრები ვართ, მართლმადიდებელი ქრისტიანები. ჩვენ პირველი საუკუნიდან ქრისტიანობა ჩვენთვის არის პირველი სიცოცხლეზე უპირატესი, ამ სიცოცხლეზე, აქაურ სიცოცხლეზე უპირატესი. მარადიული სიცოცხლისათვის ქართველი კაცი ყოველთვის შრომობდა და ღვაწლში იყო. ამ ქვეყნიური სიცოცხლე ქართველი ადამიანისათვის და მართლმადიდებელ ქრისტიანზებმა ყოველთვის საუბარი, მაგრამ ახლა ჩვენ ქართველები ვართ, ჩვენ საუბრობთ ქართველ წმინდანებზე. ქართველი წმინდანები ყოველთვის იყვნენ განსაკუთრებულ ღვაწლში ცხოვრების განმავლობაში და ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ მარადიული სიცოცხლე დაემკვიდრებინათ ცათა სასუფეველში. ამიტომაც იყო, რომ ამ ქვეყნიურ სიცოცხლეს ამჯობინებდა ადამიანი მარადიულ სიცოცხლეს, ანუ წირავდა აქაურობას, აქაურობას ერჩივნა მომავალი, წუთი სოფელს ერჩივნა მარადიული სიცოცხლე და ამიტომაც არაფერი არ იყო ადამიანისათვის, რომ ეს ქვეყანა დაეტოვებია და ყველაფერი გაეკეთებინა, რათა იმ ქვეყნის ღირსი, ცხოვრების ღირსი გამხდარიყო, ცხონების ღირსი გამხდარიყო. და ზუსტად ჩვენი მეფე დედოფალნი, ჩვენი კათალიკოს პატრიარქნი და უბრალო ადამიანებიც, მეომრებიც ყოველთვის თავს წირავდნენ სამშობლოს, ქრისტიანობას, ერთმანეთს. პირველ მეფე მოწამე ნიშნავს იმას, რომ არჩილ მეფემდე მეფეთა შორის არავინ წამებულა სისხლი არავის დაუთხევია ქრისტესთვის. არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად მთელ სამართლმადიდებლოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ ეს მერვე საუკუნია, თქვენ მოგიხსენებათ, მერვე საუკუნიდან კი დაედო უკვე მეფეთ მოწამეობას საფუძველი ჩაეყარა და აი ამ პირველი ეს მეფე არჩილმა გააკეთა. ჩვენი მამა ოსმანმა ილიას წყალობით დღევანდელ დღეს დაამთხვია ეს მოლოცვა. მიუხედავად იმისა, რომ მე თიანეთიდან ვარ, ნამდვილად არ ყოფილვარ ამ აღდგენილ ტაძარში, ძალიან ბედნიერი ვარ, უსურვებ ქართველ ხალხს. სულ ასეთ აღდგენილ ტაძრებში და აღდგენილი სულით გვევლოს. სულ გავძლიერებულიყავი, ჩვენ ის ძალიან გვაკლია. ცხოვრობ თიანეთში და ხშირად ამოვდივარ მონასტერში, შეძლებს დაგვარად, როცა მიხე ხდება. მინდა ყოველას მოვლოცვა ეს მშვენიერი დღე და ვუსურვო ყველაფერი საუკეთესო. ჯანმრთელობა, ბედნიერება და რავი, უფლისწყალობა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს და ქართველ ერს. პლატონ იოსელიანი გიორგი მეთორმეტის ცხოვრებაში წერს, რომ საქართველოს მეფე ავიდა ნოტკორაში და ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარში თაყვანისცა არჩილ მეფის საფლავს. სწორედ აქედან ირკვევა, რომ მეფეს წმინდა ეკლესია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელზე აუგია. წმინდა მეფე არჩილი ქვეყანას ერთ-ერთ ყველაზე რთულ პერიოდში არაბთა ბატონობის დროს მართავდა. არაერთ რეფორმასა და აღმშენებლობით საქმიანობასთან ერთად იგი ცდილობდა ქვეყანაში მართლმადიდებელი სარწმუნოება განემტკიცებინა. მეფე 12 წელი დასავლეთ საქართველოში მოღვაწეობდა, შემდეგ კი ქართლში, სოფელ ხიდრიშში გადავიდა. მეფემ ერთად იგია
საქართველოს მეფე, არჩილი აღმოსავლეთ საქართველოსი, მირი დასავლეთისა და ამ დროს მურმანყრუ შემოდის საქართველოში. და მეფენი გაიხიზნებიან დასავლეთ საქართველოში, ანაკოფსის ციხეში გამაგდებიან და იქ დაბრძანებულ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხელთუქმნელ ხატს შეავედრებენ საქართველოს. ერთ-ერთი ცნობით ეს არის აწყურის ღვთისმშობელი და იმდენად დიდი იყო მეფეთა ლოცვა, რომ სასწაული მოახდინა დედა ღვთისმშობლის ხატმა. ღვთისმშობელმა პირდაპირ აუწყა მეფეებს, რომ ზდექით, მტკიცეთ და შეებრძოლეთ მტერს. და მართლაც ეს იყო საოცარი ბრძოლა და აი მცირერიცხოვანი ჯარით მეფეებმა, ესე იგი, თავი დაიცვეს და უკუაგდეს მტრის ჯარი. მურმანყრუს ლაშქრობიდან 50 წლის შემდეგ საქართველოს არაბები კვლავ შემოესივნენ. ჭიჭუმ ასიმის მეთაურობით ქვეყანა ისევ ააოხრეს და მიწასთან გაასწორეს ქართლი. არჩილ მეფეს კი სარწმუნოების შეცვლა მოსთხოვეს. ეს იყო საოცარი პერიოდი. აი ამ დღიდან 50 წელი, ნახევარი საუკუნე საქართველოში მშვიდობა იყო არჩილის მიერ მოპოვებული. და 80 წლის იყო არჩილი, როდესაც 50 წლის შემდეგ, მაშინ 30-ის იყო. 80 წლის იყო არჩილი, როდესაც მურვანყრუს ნათესავი ახლო ჭიჭუ მასიმი შემოესია საქართველოს შურისაძიებლად და გაცილებით დიდი ჯარით, გაცილებით მომზადებული. მიუხედავად იმისა, რომ არჩილი სულ აგებდა ციხესიმაგრეებს და ზრუნავდა მთელი ნახევარი საუკუნო საქართველოს საზღვრების დასაცავად, იმდენად დიდი იყო ჯარი, იმდენად მრავალრიცხოვანი იყო, შეუძლებელი იყო წინააღმდეგობის გაწევა და გადაწყვიტა მან ღირსეული საქმე. არჩილი თვით ეახლა ჭიჭუ მასიმს და რა თქმა უნდა თქვენ ცხოვრებაში წერია, რომ მას ევედრებოდნენ დიდებულები, არისტოკრატია, სამეფო დასი, რომ ეს იქნებოდა არჩილის დაკარგვა, დიდ მთელი საქართველოს დააღუპა, მაგრამ მან თქვა, რომ საქართველო ასე უფრო დაიღუპება და ღვთის მადლით მე თუ წავალ საქართველო გადარჩება. და იგი ეახლა ჭიჭუ მასიმს საოცარი პორტრეტია არჩილის აღწერილი ქართლის ცხოვრებაში. ახოვანი, თეთრი ჭარმაგი, თეთრი წვერულვაშით, საოცარი შესახებ მოიხიბლა თვით ჭიჭუ მასიმი. და სამი დღის მანძილზე, ესე იგი, ნადირობდნენ ერთად, მაგრამ შემდეგ მას მოთხოვა სარწმუნოების დატოვება. მეფე არჩილი გაძლიერებული იმ საოცარი 50 წლის წინანდელი საოცარი ღვთის დედა ღვთისმშობლის მადლით, ღვთის ხილვით მან გადადგა ეს ნაბიჯი, იგი ეწამა ქრისტესთვის. ამ ადგილას წმინდა მეფის სახელზე მამათა მონასტრის მშენებლობა და უძველესი ტაძრის აღდგენითი სამუშაოები 12 წლის წინ დაიწყო. განახლდა ეკლესია, აშენდა ბერებისთვის საცხოვრებელი კელიები. სამონასტრო კომპლექსის არქიტექტორი რევაზ ჯანაშია, ქტიტორი კი არჩილ გეგენავა გახლავთ. შემდეგ ეს ტაძარი გავერანდა, ვა დიდი უზარმაზარი ხეები იყო ტაძარზე ამოსული, მოსახლეობა ხელს არ ახლავდა, ეშინოდათ, როგორ შეიძლება ტაძარს ხელი ვახლოთ. მაგრამ დაიწყო ეს პროცესი ღვთის მადლით. პირველი ჩვენი ტაძრის მრევლი იყო, რომელმაც გაბედეს და ამ ხეებისაგან გაანთავისუფლეს ეს ტაძარი. შემდეგ დაუკავშირდით არქიტექტორებს, ზეგთადაცვის სააგენტოს და ერთობლივად გაკეთდა პროექტი, გამოუშთა დამფინანსებელი არჩილ გეგენავას სახით და აღდგა ეს ტაძარი. 2 წელი არაც წმინდა მეფის საფლავზე ეს ახალი ქვა დაიდგა. მასზეა გამოსახული ყველა ის მნიშვნელოვანი სცენა, რომლებიც წმინდა მეფის ცხოვრებისა და მოღვაწეობის გამორჩეულ პერიოდს უკავშირდება. მისი არქიტექტორი თეიმურაზ ბერიძია. გამოგივიდა ერთი ღვთის სცენა. ეს არის საოცარი გამოცხადება, ჰქონდათ მათ სამი მეფე ერთიანდება და დედა ღვთისმშობელი ეცხადება და დიდ ბრძოლას იგებენ. ეს ერთ-ერთი სცენა არის არჩილ მეფის მიერ ნათლობის ჩატარება, ნათლობის სცენა არის. ასევე არის, ხო, ბოლოს უკვე არის მისი თავის კვეთა, მიძინება და მირონის ხარში სცენა არის კიდე.
მიუხედავად იმისა, რომ წმინდა მეფეებს, არჩილსა და ლუარსაბს ათასი წელი აშორებს ერთმანეთისგან, საქართველოს მართლმადიდებელმა სამოციქულო ეკლესიამ მათი ხსენება ღვაწლისა და მოწამეობრივი აღსასრულის გამო ერთ დღეს, 4 ივლისს დააწესა. ხუთივლის კომანის ტრაგედიიდან 22 წელი შესრულდება. ზუსტად ამდენივე წელი აშორებს დედა მარიამს უახლოეს ადამიანებთან, მეუღლე გიორგი იურიანოასა და მოძღვარ ბერმონაზონ ანდრია ყურაშვილთან. თუმცა მონაზონი მარიამისთვის მათ გარეშე არცერთ დღეს არ ჩაუვლია. ყოველდღე მათი სულებისთვის ლოცულობს, სანთელს ანთებს და ფოტოებს ეფერება. მისთვის ეს დღე ორმაგი ემოციის მატარებელია. ტკივილთან ერთად ის ყოველთვის გრძნობს სიხარულსა და სიამაყეს და თვლის, რომ ცხოვრების გარკვეულ მონაკვეთში ასეთი ადამიანების გვერდში დგომა მხოლოდ ღვთისწყალობაა და სხვა არაფერი. დედა მარიამი მეუღლეს, რომელიც კომანში არსებული იოანე ოქროპირის სახელობის ტაძრის კტიტორი იყო, ცრემლებით იხსენებს და გვიყვება ყველა იმ კეთილი საქმის შესახებ, რომელიც მისი მეუღლის სახელს უკავშირდება. ძალიან ჭკვიანი ადამიანი იყო, ბრძენი, განათლებული, ნაკითხი, ჩემი მეუღლე და გაითვალისწინა ყველაფერი. ხო და ის არ აქვია, თან პატრიკი ჩამობრძანდებოდა და გააკეთა 1500 კიბე. ყოველი 100 კიბის შემდეგ დასასვენებელი იყო, სადაც ისვენებდა ხალხი ამ კიბეზე. ხო და ესე იგი, სადაც ჩვენ დილას 6-საათზე გავიდოდით და სადღაც 3-საათზე შეიძლებოდა მოხვედრა, ეს იურამ გააკეთა 9:30-ში ხდებოდა ხალხი. გარდა ამისა, ბატონმა იურიმ სასწაული გააკეთა მეოთხე საუკუნის ტაძარი, რომელიც დანგრეული იყო, განაახლა, განააბწყინვა. დედა მარიამის საოცარი სითბოთი იყვება იოანე ოქროპირის სახელობის ტაძრის ღვთისმსახურ ბერმონაზონ ანდრია ყურაშვილის შესახებ. სასულიერო პირი მხოლოდ 27 წლის იყო, როცა სიცოცხლე მოწამეობრივად დაასრულა. ჩვენთვის 5 ივლისის საერთოდ კომანი ჩემი ტკივილი, ჩემი სიყვარული გულის ტკივილია, მაგრამ სიხარულიც არის, გამიგე, იმიტომ რომ мама ანდრია და იური შეეწირა ღვთის დიდებას ორივეს, უყვარდათ ერთმანეთი. мама ანდრია იყო კრავივით, ისეთი ის იყო мама ანდრია, ლოცველი, სანთელივი და ანთებული, დღე და ღამე კუკულბარტყუმში. მე უძრემლოდ არ შემიძლია мама ანდრიას მოხსენიება, იმიტომ რომ мама ანდრია ჩვენს გულში შემოიტანა სიხარული და სიყვარული, მაგის მოსვლამ ჩვენ გაგვაძლიერა. 5 ივლისი საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული და ტრაგიკული დღეა. ეს არის დღე, როცა 35 ქართველი მებრძოლი 1500 კაციანი კბილებამდე შეიარაღებული მტრის წინაშე აღმოჩნდა. მიუხედავად ძალთა უთანასწორობისა, არცერთ ქართველს უკან დახევა არ უფიქრია. თითოეული მათგანი სისხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოდა. როგორც ამბობენ, ბევრმა საკუთარი გმირობით მტრის გაოცებაც კი შეძლო. სწორედ ამ დღეს აღესრულნენ მოწამეობრივად ღვთელმონაზონი ანდრია ყურაშვილი და მასთან ერთად გიორგი იურიანოა, რომელიც მისივე გამშვენებულ წმინდა ვასილისკოს წყაროზე წამებით მოკლეს. ნუ გეშინიათო, ღმერთი ჩვენთან არისო, მოგიწოდა სიმშვიდისაკენ და ყველა გვაზიარა. ზად მქონდა სტიქარი და ჩააცვა იურას ლოცვით мама ანდრია სტიქარი. ჩააცვა სტიქარი და ასეთ დროს გაჩნდა, ეს არ აქვია, რახუნი კარებზე გააღეთს, კარები გააღეთს, ატკროიტე დვირი და ასე დროს იური მივიდა პირველი კართან. კონტახების ცემით გაყვანები იქნა ჩემი იური და ასე დროს დარჩი ჩვენ. ხო და ასე დროს ცოტა ხნის შემდეგ мама ანდრიაც გაყვანილია
და დავჭიდე და მანანა და ისე სასწაულ მდგომარეობაში დავჭიდე, რა გვეშველება. ეს რა ქნეს, იურამ და მამა ანდრიამ როგორ დაგვტოვეს ჩვენ, ჩვენ როგორ დაგვტოვეს ასე. ასე ვფიქრობდით ჩვენ, ჩვენ არაფერი არ ვიცოდით. თურმე ასე დროს უკვე მამა ანდრიაც იურიც მოკლული იყო. მაშინის მოდა იარაღის ჟღარული და არის ისე არის მოდა მათი ხმა სამწუხაროდ არც ქართულს არც აფხაზს არ ესმოდა არც მამაჩემის არც მამა ანდრიასი და ორივე ძალიან ღრმად განიცდიდა ამ ტრაგედიას და აცნობიერებდა ამ ომის ტრაგიზმს რომ ეს იყო მათამკვლელი ომი და ყველაფერს აკეთებდა იმისათვის თავისი მხრიდან აღავლენდა ლოცვებს და უფალსანდო მიანდო უფალს ეს ორი ხალხის ბედი იმისათვის რომ ეს ომი რაც შეიძლება მალე დამთავრებული იყო და მოსული იყო გონს. დედა მარიამი ენითა უწერელი სიყვარულით ყვება კომანის შესახებ და გვაცნობს ყველა იმ ადგილსა და სიწმინდეს, რომელსაც ეს მადლმოსილი ადგილი მოიცავს. ასევე გვიყვება იმ სასწაულების შესახებ, რომლების თვითმხილველი თავადაც არაერთხელ გამხდარა. კომანი ეს არის ვიდათა წმინდა ადგილი, რომელსაც პატრიარქი ეძახის პატარა იერუსალიმს ეძახის პატრიარქი ჩვენი. კომანი იმით არის ცნობილი, რომ თავისი მთებით, თავისი კლდეებით, თავისი დიდი მთებით და მაგის მთების შუა ქვევით გადის კანკარა წყარო გუმისთა. კომანი ცნობილია იმით, რომ ღვთისმშობელი გამოცხადდა სამჯერ, სასწაულად გამოცხადდა. ეს გამოცხადდა, ამას ქადაგებს ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, ილია წინასწარმეტყველის დღესასწაულის დღეზე ქადაგებს, როდესაც მაგი იყო მდელმთავარი მიტროპოლიტი აფხაზეთის. ქადაგებს, როცა ჩვენი ტაძარი გახსნა პატრიარქმა, მაშინ ქადაგებს, მე ვიყავი მდელმთავარი და მიმყავდაო წირვაო და ხალხი მორბოდა, ყვიროდა და ამბობდა, სასწაული ხდება კომანშიო. ეს სასწაული რა იყო? ცაზე გამოცხადდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ილია წინასწარმეტყველთან, იოანე ნათლისმცემელთან ერთად. ხო, და ჩამოდიოდა ზეციდან წყალი და ხალხი აგროვებდა ამ წყალს და ამ წყლით ინკურნებოდა ყველა ავადმყოფები. ისეთი სასწაული იყო. ეს იყო და ეს ერთი ორი წუთი კი არ იყო, პატრიარქი ამბობს, ეს მთელი დღის განმავლობაში იყო ეს გამოცხადება. ანუების ოჯახის ახლობელმა აფხაზმა მეგობრებმა 2 წლის წინ იური ანუა საქამდე უცნობი საფლავი აღმოაჩინეს. როგორც ცნობილია, საფლავზე ჯვარი აღმართავთ, უვლიან, სანთელს უნთებენ და პატრონობენ ისე, როგორც ამას გიორგი იური ანუას სული იმსახურებს. კომანის ტრაგედია 1993 წლის 5 ივლისს 21 ქართველი მებრძოლი და 11 მშვიდობიანი მოსახლე შეეწირა. თითოეულმა მათგანმა დატოვა გმირობისა და ენითა უწერელი ვაჟკაცობის საოცარი მაგალითები. კომანის ტრაგედიისა და გმირების შესახებ ბევრი დაწერილა და თქმულა. დედა მარიამი ჩვენთან საუბარს ლექსით ამთავრებს, ლექსით, რომელიც მის მეუღლეს ეძღვნება და რომელიც, როგორც თავად ამბობს, სუსტად ასახავს რეალობას. ეს იურის მიუძღვნა ელგუჯა ლებანიძე, პოეტი, მწერალი არის და იურას, და ეს ისეთი ლექსი არის, რომ არ წაგიკითხოთ, არ შემიძლია. სისხლის ემაგ ყივილს ვენაცვალე, რას არ მოვესწა დროული კაცი, ჯალი ჯანთასი ვერ დავცალე, კერძე სისხლთან ჩხილებით ვკაწრი, შენ სათაყვანო ღმერთს ვენაცვალე, დღესაც ბრიალე ვითაცა, ვითარკლებტარი, მამულის კერას ენაცარე, შენ რომ გადიხსენი გულის კარი, იმის გულის გულში გენაცვალე, ყლორტი მახსოვრობის ცოცხალია, холод хмели вцкали шевацали эгц хели гули чвени моцвария сислис ема квивилс венацвали. ც
Samet Ivnis, Tikit, Dazaralebulta, Dasahmareblad, Halovan Bisk, Idevertich, Kupiga Ertienda, Samam Hatwarma, Tamar Chengelma, Eka Jurulma, Eka Haburzaniam, Sakutarina Mushavrebik, Ape Accent, Chigamopines, Abrashumis Prozaulabis, Sahelis, Kush Halovan, Mabatikashis, Rulebuli, Exponat Abizar Muadgines, Tamtolierabel, Shesat Lebubax, Expositias Kaets, Nostasurulina Mushavari Shadinos, Ritiz Kolmokmedabashi Sakutar Zulil Shadans, Cafe Accent, Exposition. Risca Malobashi Darcheba. Tematica is Mral Perovani, Shesuba Buliaris Patica, Natural Rabreshumze, Esaris Specialuri Sareba, which is Sura Bulida, Robert Patremat, Tonami Fasaris, Heli Batik is technology, Chesuba Buli, Magrames Chemishafi, Aris Civi Batik, Chesuma Buli, Sets Patrebis Namushevaria, S. Idea Breshum is Hot Aurabi, Daiba Damashiro, the sets. Сахалос ношим хатребтан да винахе абрешумзе натуралур абрешумзе процаулеби да машин ай ам идеис гаршемо гаертиене сторед эс хатреби Journal მასწავლებლის 7 წლის იუბილესადმე მიძღვნილი ღონისძიება მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულ ცენტრში გაიმართა შეხვედრაზე მასწავლებლის ციგნის წარდგინებაც შედგა ღონისძიებას საბუნებისმეტყველო საგნების პედაგოგებთან ერთად დაესწრნენ 13 ივნისის სტიქიის შედეგად დაზარალებული მასწავლებლები რომლებსაც ცენტრისა და ჟურნალ მასწავლებლის ავტორების სახელით საჩუქრები და ფულადი დახმარება გადაეცათ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჟურნალ მასწავლებლისათვის და ყველა მასწავლებლისათვის ეს ჟურნალი არის თითოეული მასწავლებლის მეგობარი დამხმარე და აძლევს საშუალებას გაცვალონ პროფესიული ინფორმაცია ერთმანეთს გაუზიარონ გამოცდილება ახალი სქემის ფარგლებში ჟურნალი დამატებითი გამოწვევების წინაშე დგება და ახალ დატვირთვას იწვევს. რამდენადაც თვითოეულ მასწავლებელს სჭირდება პროფესიულ განვითარებაში ხელშეწყობა და ჟურნალმა ეს მისია საკუთარ თავზეც უნდა აიღოს. ამ მოკლე პერიოდის განმავლობაში ჟურნალმა დიდი პოპულარობა მოიპოვა პედაგოგიურ საზოგადოებაში, ხელმისაწვდომობის მხრივაც ყველანაირად გამართულია. Მისი მიწოდება აუდიტორიისთვის ურიგდება საჩუქრად ყველა სკოლას, ყველა რესურსენს საქართველოში. ყველაზე მთავარი, რაც ამ რესურსებთან მუშაობა მაგრძნობინა, ის იყო ჩემთვის, რომ გარდა იმისა, რომ მას უამრავი მოხმარებელი ყავს და მასწავლებლებისთვის ერთ-ერთი დასაყრდენი საგანმანათლებლო რესურსია, აკადემიურ ფორმატში ჟურნალმა შეეძლო და გაზეთმა, რომ მას ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის გარეთ 4 მილიონზე მეტი მომხმარებელი ყავს ამ 3 წლის განმავლობაში.